პირად რუკაში ყავს სატურნი ვერჩში. შესაბამისად, ეხლა გვექნება დაბრუნება, ხო? ან 58-60 წლის ასაკში ადამიანი, ან 28-30 წლის ასაკში, ხო? პლუს მინუს, ხო, აქ. შესაბამისად, რა გამოწვევები შეიძლება იყოს სატურნი ვერძებისთვის? ზოგადად სატურნი არ არის კარგ მდებარეობაში ვერძში. და ეხლა აქ იხსნით სტრუქტურას, რატომ? იმიტომ რომ ვერძს მართავს ჩვენთან არქეტიპული ენერგია, ეს არის მარსიანული. მარსის არქეტიპი რა არის? ბრძოლა, ენერგიულობა, დამოუკიდებლობა, სისწრაფე, სიჩქარე, იმპულსურობა. სატურნი აბსოლუტურად საწინააღმდეგო ნიშანი არის. მოთმინება, დროის გაწელვა, ყურადღების კონცენტრირება, უბრალოდ ძალიან შეუსაბამო ენერგია. ხო, ამით ვამჩნევთ ხოლმე ამ პლანეტა ნიშანში არ მდებარეობაში არის თუ არ არის. ვერძი არის ჩვენთან თავის ენერგეტიკული ცენტრი, თავის ჩაკრას ვეძახით. ზედა მხარე არის. სატურნი ბლოკავს თავის არეს. აი სატურნი ვერძში ვისაც ყავს, მათ შეიძლება ჰქონდეთ განცდა, თითქოს იმპულსი მოდის და თან შეჩერება არის, მოხრუჭი და გაზი ერთად რომ მივცეთ მანქანას. აი არაცნობიერ დონეს ვყვები ეხლა, წესით ესეთი განცდები აქვთ, ან თუნდაც სატურნი პირველ სახლში, ხო, პირველი სახლი ოღონდ ცოტა სხვანაირად მუშაობს, ეს შეიძლება სახეზე გვაწერია ეს ყველაფერი. იქ თუ დავმალავთ ჩვენს რაღაცებს, აქ პირველ სახლში ვერ დავმალავთ, იმიტომ რომ პირველი სახლი პირდაპირ ვიზუალი არის, თუ სახეზე კონკრეტულად არ მაწერია, აი ტიპაჟი ფიგურულად, ხო, აი სხეულებრივად სატურნული ტიპაჟი შეიძლება შემომდიოდეს ადამიანი, ხო? როცა არის ვერძის ზონაში ეს, ხო, სადაც ინიციატივა არის საჭირო, დამოუკიდებლობა არის საჭირო, აქ ცოტა ნეგატიური ტენდენცია შეიძლება წამოვიდეს გადამეტებული თვითშეფასება, ეგო, რომელიც მყარად, ნახეთ, აი სატურნი მტკიცედ იცავს იმ ნიშანს, რაშიც არის. მე მხოლოდ მარტო უნდა გავაკეთო ყველაფერი, მე მხოლოდ მარტო ვაღწევ ყველაფერს, არავის იმედი არ უნდა მქონდეს და ამაში შეიძლება გამოვლინდეს სიჯიუტე და სიჯიუტე ყველას გვაქვს, მაგრამ აი ვერძული, აქ როგორ არის, იცით, ცოტა აგრესიულობაც, მიწოვლითი აგრესიულობაც, ოღონდ დაბლოკილი აგრესიულობაც, ხო, შინაგანად გქონდეს სურვილი, რომ რაღაც ჩემი გავიტანო, მაგრამ ან ძალიან ცივად ვახდენ ამას, ან ძალიან კარგად, იმიტომ რომ ჰარმონიულ ასპექტებში მაქვს მაგალითად, აი ჩემ თავზე ავიღო ყველაფერი მაგალითად, ხო, აი მე თვითონ ნენელა სატურნულად დროთა განმავლობაში განვამტკიცო ჩემი თვითშეფასება მაგალითად, ხო, ჩემი პირადი ინიციატივები. ეს არის სიჩქარე ფრთხილად, ფაქტიურად, რომ აი მე მაქვს გამწევი ძალა, მე მაქვს მებრძოლი ბუნება, ოღონდ ეს ძალიან დროში უნდა გამოვცადო, უნდა დავწმუნდე კარგად, ეს ხელა ჰარმონიულ სატურნს გიყვებით.